თქვენ უყურებთ დღის ამბებს 19 საათზე ამ დროისთვის განვითარებულ მოვლენებს მაკაჩი ხვაძე წარმოგიდგენთ. 60% სამეგრელოში და 90% მთელი საქართველოს მასშტაბით ეს ბიძინა ივანიშვილის კარდაკარი შედეგია. დამაიმედებელი პროგნოზი მილიარდერმა სპორტსმენებს გააცნო. ამას გარდა ქართული ოცნების თვითკმაყოფილმა ლიდერმა ტრადიციული ფილოსოფიური წიახსვლებით ახსნა, რას ნიშნავს ერისთვის ასაკი და როგორ გახდა გაუგებარი პოლიტიკოსი ივანიშვილი გასაგები პოლიტიკური ფიგურა. 90%-იანი მხარდაჭერა მთელი საქართველოს მასშტაბით და 60%-იანი ნდობა სამეგრელოში. ჯერ კიდევ დაუმთავრებელი ივანიშვილისეული კარდაკარის შედეგები მისმა დამკვეთმა სპორტსმენებთან შეხვედრისას გააჟღერა. ყველაზე მძიმე რაც იყო რეგიონი ჩვენი სამეგრელოში 60%-ს გადავცდით. 90%-ს ვაჯარებ ძალიან ბევრ რეგიონებში. გამარჯვების სურვილი გამარჯვებულებთან სიახლოვემ გაუჩინა. მე სამხარეზე ვარ და ამდენი გამარჯვებული მეორე ხარეს ერთად შეხედათ. გამარჯვებაზე ოცნებაში დაავიწყდა დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარის სახელიც. ასე გადაწყვიტა ოლიგარქმა მწერვალების დაპყრობა. მე ოცნება იყო ყიდარძეზე ახსნა და არის და შევარდა. ჩემასახში შეიძლება კიდე სპორტული ვარ. აი აი მის გამარჯვების შემდეგ მათი დავგეგმოთ რომ ყიდარძეზე უნდა ამიყვანოთ მეც. დრო არ მოვითხოვოთ ბადო შესავით. მე მგონი არ არის ეგანასრელი და გვატყუებს. იმდენი სიცრუე თქვა რომ მაგის აღამჯერა, მაგის ეგ თისრუე ზიანასრელი. ივანიშვილთან მიპატიჟებულმა სპორტსმენებმა თავის დროზე საკუთარი გამარჯვების მოპოვება შეძლეს. ქართული ოცნების გამარჯვებაში კი მილიარდერს ახლა ამ მაისურებში გამოწყობილები არწმუნებენ. ბიძინა ივანიშვილი და კოალიცია ქართული ოცნება ფაქტიურად უკვე ხელისუფლებაშია. დასკვნის საფუძველი ეს დოკუმენტია, ქართული ოცნების საარჩევნო უბნის პასპორტი, რომელიც გამოკითხულთა მხოლოდ სახელგვარებს ინახავს. არსადაა პირადი ნომრის გრაფა და არც მექანიზმი აღწერილთა მონაცემების გადამოწმება რომ შეძლოს. სამაგიეროდ საპატიო ადგილი უჭირავს გრაფას მხარდამჭერი. მხარდამჭერის გრაფის შევსებას ცოტა ხნის წინ შეხლა შემოხლა მოყვა თელავში. ივანიშვილის კარდაკარი სკანდალში გაეხვა. ინტრიგანები არიან და იმიტომ, რა თქმა უნდა. 10 ლარი შემო, 10 ლარი გულ საქართველოს გავყიდი, ისე ამათი არ შეუთავაზებია. ო, ბატიო და კამილო, ბატიო რო ვიდა. ბატო ხართ ასეთი აგრესიულები. მე უთხარი, მე საოცნებო არაფერი არ მაქვს. მე ჩემი ვიცი, მორჩა. წადით ეხლა მიდნაით აქედან მე. ჩამომახერხეს არუჭკა. ის ქაღალდები აღარ მივიცი და პატრულს დაურეტე. თელავი ერთადერთი ადგილი არაა, სადაც ქართული ოცნების აქტივისტებს ამომრჩევლებთან ურთიერთობის დასარეგულირებლად საპატრულო პოლიციის დახმარება დასჭირდა. მე ვუთხარი წადით მეთქი. თქვენ აქ წვდიაქ ხაფ ცხოვრობ ამ ბინაში ცხოვრობ მე ვუთხარი 10 წელი მე ქირი ცხოვრობო. იმიტომ მოვდივარ რომ შენ დაგეხმარო ქირი თუ ცხოვრობო. მე ვუთხარი ჩემთვის შენ არ მოდიხარ მეთქი. სიმშვიდე და განსაკუთრებული თავდაჯერებულობა კარდაკარმა მილიარდერს მხოლოდ მშობლიურ რაიონში მოუტანა. საჩხერიში 34000 კაცი გამოგიქცეს და 200 ნაციონალი აღმოჩნდა. და თქვენს არავისაც შეიძლება არ მოიძებია. ნებისმიერ პარტიას შეუძლია რომ იგივე გააკეთოს, ოღონდ რა თქმა უნდა თავისი ფინანსური რესურსებით. თუმცა თუ ლაპარაკია კარდაკარის ჩატარების სამართლებრივ შედეგებზე, კანონის მიხედვით ამის სრული უფლებამოსილება აქვს მხოლოდ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიას. საარჩევნო სიის გადამოწმების კომისია ივანიშვილის კარდაკარისგან განსხვავებით ამურჩეველთა რაოდენობას პირადობის მოწმობის დახმარებით თვლის. ამას გარდა კაციტაძის სამსახური არც აღწერილთა პოლიტიკურ გემოვნებას კითხულობს. როგორც ჩანს ქართულმა ოცნებამ ჩაატარა კარდაკარი იმისათვის, რომ მას გაეგო გარკვეული განწყობები საზოგადოების გარკვეულ ნაწილთან დაკავშირებით. ეხლა ეს 90%-იანია, 10%-იანია თუ 100%-იანია, ამას ჩვენ გავიგებთ ოქტომბრის არჩევნებზე. პოლიტიკური სიმპათიები რომ გამოიკვლიეს, ამიტომაც გაუქრა თვითკმაყოფილების გრძნობა. ოცნების მაისურიანებმა სამცხე-ჯავახეთიდან ლიდერს სასურველი შედეგები ვერ ჩამოუტანეს. ერთადერთი რეგიონია, სადაც ძალიან გვიჭირს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, იქაც გადავდეხავ სიტუაციას, ესა გახლავთ ახალქალაქი ზალკადა, იქ სადაც კომპაქტურად დასახლებული ჩვენი მეგობრები სომხები არიან. სპორტსმენებთან შეხვედრა მხოლოდ წინა საარჩევნო პროგნოზებით არ დაუსრულებია. ოლიგარქმა მონოლოგში საკუთარი ფილოსოფიაც ჩართო. რა მნიშვნელობა აქვს ერის ასაკს? ამაზე მაქვს მიაგებული თეორია. როგორც ადამიანი თქვათ ასაკში ბრძენდება, ისე ჭირდება ჩემი აზრით ესაც ასაკი. ჩვენი დრომადელი ქმედება მათ რიცხვში ამით აიხსნება, რომ ჩვენ ვართ ასაკში შესული ერი,
ჩვენ ძალიან დიდი გვინახავს ის გენეტიკით ჩვენზე გადმოსულია ის მუხტი რაც ჩვენ წინაპრებს გავუვლიათ და ეს генში აუცილებლად აისახება და ზუსტად ამის იმედზე ვიყავი მე და ზუსტად ამასაც მივახციე როდესაც გამოდმებით ვამბობდი რომ მე ვიცი როგორ იქნება. არავისთვის უკითხავს გასაგები იყო თუ არა ერის ასაკის მისეული ხედვა, თუმცა გაუგებარი წიახსულების ახსნაც სცადა. ამდენი ხალხი ერთდროულად მოხვედით და დაჯექით ვიღაც გაუგებარი თქვა თავში პოლიტიკოსის, თუმცა დღეს უკვე გასაგები გავხდი მე მგონი რა რაღაც პოლიტიკური სახე რაღაც შევიძინე მე მგონი. რამდენად გასაგები გახდა ოლიგარქი ქართული საზოგადოებისთვის ამას არჩევნები აჩვენებს. არჩევნები რომელსაც ოცნების კარდაკარის შედეგები იურიდიულ მტკიცებულებად არ განმარტება. ივანიშვილის ფილოსოფიის აღქმაში ილიას უნივერსიტეტის ეკონომიკური კვლევებისა და კონსულტაციების ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი აბაშიშვილი დაგვეხმარება. მოგესალმებით ბატონ გიორგი. მოგესალმებით. მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით. ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან, რამდენად რეალურია ეს მონაცემები, რომლებზეც ახლა რეპორტაჟში საუბრობდა ბიძინა ივანიშვილი და რამდენად დამაიმედებელი, რაც ყველაზე მთავარია? დავიწყოთ იქიდან, რომ თლიანობაში კარდაკარის არსი რა არის. ძირითადად არსი, როდესაც პარტიები კარდაკარს ატარებენ, არის ამ შემთხვევაში რამდენადაც მე გავიგე, ეს იყო მიზანი უნდა ყოფილიყო ამ მოქცეველთა სიების დაზუსტება. ანუ ისინი გარკვეულწილად გულსო ქართულოს ნებისმიერმომდგენლებს უნდობლობას უცხადებდნენ ბატონ კაცთაძის კომისიას, რომელიც იურიდიულად არის ერთ-ერთი ლეგიტიმური კომისია, რომელსაც შეუძლია გადაამოწმოს სიები ამ შემთხვევაში და ეს იყო ერთგვარი ალტერნატიული გადამოწმება და წესი და რიგი თქო ყოფილიყო მხოლოდ მათი მოსაზრებები თუ მათი შესწორებები თუ კი რაიმეს აღმოაჩენდნენ სიებში თუ კი ასეთი ხარვეზე იარსებებდა. დავიწყოთ იქიდან რამდენად სწორი და სამართლიანია, როდესაც აცხადებ რომ ამორჩეველთა სიების გადამოწმებას ახდენ და ამ დროს თურმე ცდილობ რომ გამოკითხვა ჩაატარო. ანუ ერთის ხრივ ეს ხომ არ არის გარკვეულწილად მოტყუება მოსახლეობის, რომ შენ ერთი მიზნით მიდიხარ და სინამდვილეში როდესაც სახლში შეგეშვებენ როგორც კაცის დაზუსტებას ვცებ აღმოაჩენენ რომ სიის დაზუსტება კი არ გაინტერესებს, გაინტერესებს გარკვეულწილის პოლიტიკური სიმპათია. ალბათ ამან გამოიწვია ის სკანდალები, რომელიც მოხდა თქვათ იგივე თელავში და აფრიკის დასახლებაში თბილისში. რა თქმა უნდა, ხა როდესაც მიზანი თავიდან გაცხადებული ერთი და შემდგომ შესრულებით რო საშუალებას იყენებს სხვას, თავისთავად ცხადია რომ პრობლემები აუცილებლად შეიქმნება. თუმცა ეს არ არის კანონდარღვევა, ყველა ადამიანს როგორც ესკოში აცხადებენ, შეუძლია ყველა პოლიტიკურ სუბიექტს საკუთარი ხარჯებით ეს პროცესი აწარმოოს. საინტერესოა ყველაზე მთავარი, ეს ციფრები რამდენად წარმოა 90% საქართველოს მასშტაბით და 60% სამეგრელოში. არა, ყველა შეუძლია ეს ჩაატაროს, მე შემიძლია ხა ჩამოვიაროთ უკვე ამ დრო და ფული მექნება სახლებში და რაღაცები ვიკითხო თუ შემიშვებენ. რაც შეეხება ციფრების რეალურობას, ნუ ციფრები პირდაპირ რომ ვთქვათ, გადაჭარბების გარეშე არის აბსურდული. თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ 90%-იანი ხარდაჭერა, ეს არის სრულიად წარმოუდგენელი, ისევე როგორც სამეგრელოს 60%-იანი, წარმოუდგენელია ძალიან ბევრი მიზეზის გამო, უპირველეს ყოვლისა ის რომ საფუძველი არ აქვს აი ამ ციფრებს, ანუ როგორ იქნება ეს ციფრები მიღებული, ხა თუ მათ იციან რომ 10 პოტენციური ხარდამჭერი გამოკითხეს და იქიდან 9 უთხრა რომ ისევ ხარს უჭერს და ერთმა თქვა რომ უი აღარ უჭერს ხარს, ნუ ამ ლოგიკით შეიძლება მიიღოთ, ანუ თავისი ხარდამჭერების 90% პირობითად საკუთარი უკვე გარანტირებული ხარდამჭერების 90% უდარჩათ, ეს სხვა თემაა, მაგრამ საქართველოს ქართული ამომრჩევლის 90% წარმოუდგენლად მეჩვენება. გიორგი, იცით რა მინდა კითხო, წარმოუდგენლად გეჩვენება თქვა საჩხერეშიც იგივე მონაცემები, როცა ბიძინა ივანიშვილი ამბობს რომ 34000 ამომრჩევლიდან მხოლოდ 200 უჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას. საჩხერეში თეორიულად შესაძლებელია ბატონ ივანიშვილის გარკვეული ტიპის უპირატესობები კონდეს, თქვა, ამაზე შეიძლება დიდი დავალდა კამათი არ იყოს მაინც და მაინც აუცილებელი, რადგან ნუ გასაგები მიზეზების გამო საჩხერისადმი, თქვა ის არის წარმოშობი საჩხერიდან, სამომისად მის რაიონში ნებისმიერ შემთხვევაში არ ამარტო ივანიშვილზე საუბარი, ყოველას მის რაიონში გარკვეული ტიპის ოპერაციობა აქვს, მაგრამ 34200-თან თანაფარდობა ასევე ძალიან არარეალურად მიმაჩნია, ნუ მაშინ პრობლემა ქონია საჩხერეს აი ამ კუთხით ძალიან სერიოზული, საერთოდ ნებისმიერი პოლიტიკოსი რომელიც 34200 ამომრჩეველი ცხოვრობს სადმე და 34100 დაუჭერს ხარს და 200 მეორეს, აი ამ ამომრჩევლების საქმე ალბათ ძალიან ცუდად არის საბოლოო ჯამში, რადგან აქ არანაირ ტიპის პლურალიზმზე არ შეიძლება იყოს საუბარი. მაგრამ ეს დავაზუსტებ კიდევ ერთხელ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც გარკვეული ტიპის გამოკითხვებს საუბრობთ, უნდა ვთქვათ, რომ შედეგების დადგენა და შედეგების დასმა, ასე ვთქვათ, შესაძლებელი არის მხოლოდ სოციოლოგიური კვლევის საფუძველზე, რომელსაც აქვს შესაბამისი გათვლა. ანუ ეს კვლევა არის მომზადებული და ამ კვლევას უნდა ვიცნობდეთ რაღაცა ფორმით. თუ
არ ვიცნობთ რა ტიპის კოლევა არსებობს. მე ესეთი გაურკვეველი ორგანიზაციის ხრიდან არის ჩატარებული, როგორც ესეთი ტიპის გამომკითხველები არიან, თავისთავად ხარდია რანდობაზე შეიძლება იყოს ასე ვთქვათ საუბარი ამ შემთხვევაში, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს ცოტა ხნის წინ გამოქვეყნებული NDI-ის ეროვნული მოგზაურობა, რომელსაც არენდობა ქართული ოცნება. რომელსაც არენდობა ეხა ჩემთვის პირადად არ ვიცი საქართველოს მოქალაქეების რომელი გამოკითხვა უფრო სანდოა, გაურკვეველი ორგანიზაციის თუ ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაციის, როგორც არის სანდო საკუთარი გამოკვლევა, მე როგორც ხვდები. და როგორც თქვენს ყოველას აქვს უფლება იყოს თვითკმაყოფილი, ამას ჩვენ ხელს ვერ შეუშლით, მაგრამ ბატონს ძალიან უყვარს ხოლმე ფილოსოფიური შედარებები და საინტერესოა თვითმოყოფილებასთან დაკავშირებით როგორი წარმოდგენა აქვს. ამას ალბათ მოვისმენთ სხვა ინტერვიუებშიც, არჩევნებამდე ბევრი ინტერვიუს მიცემა მოუწევს. ბატონ გიორგიც რამიდან კითხოთ. რაც შეეხება იმას, რომ თქვენი მოსაზრება გავიგე, რომ ეს არის თქვათ მხოლოდ თვითმოყოფილების მიზეზი და რეალობასთან კავშირი არ აქვს, რაში სჭირდება მაშინ კოალიციის ლიდერს ასეთ თემებზე, კონკრეტულ ციფრებზე საუბარი, თუ მით უმეტეს ეს არ არის თქვათ სინამდვილესთან ახლოს? საერთოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ზოგადადაც ასეთ სიტუაციებში მიზეზი, გენერალური მიზეზი შეიძლება არსებობდეს ორი. პირველი ეს არის ის, რომ ერთგვარად გაამხნეო საკუთარი ამომრჩევლები, რომ აი მე რაც დაგპირდით იმას აღარ ვასრულებ, მაგრამ აი 90% მაქვს და ოდესღაც მოვალ და შევასრულებ. ეს ერთი, იმიტომ რომ მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს ძალიან ბევრ რეგიონში მათი პარტიული დაპირებები, მოქმედი პარტიული დაპირებები, აი პარტიის შიგნით გარკვეული ტიპის ფინანსებზე საუბარი თუ აშენ გასშენდეს არ შესრულებულა და ადამიანების ნაწილი შეიძლება თანხები არ აქვს მიღებული და ასე შემდეგ, ასეთ ტიპის პრობლემები არის და ამის საკომპენსაციო შეიძლება იყოს ერთი და მეორე ძალიან ცუდი იქნება თუ ეს ასე არის და სამწუხაროდ ვერ გამოვიცხავთ. ხანდახან საქართველოს პოლიტიკური ლიდერები მაღალ პროცენტს ასახელებენ ერთი მთავარი მიზეზის გამო. გამართლონ მომავალი წაგება არჩევნებში. ანუ როდესაც ისინი არჩევნებში დამარცხდებიან, შემდგომში თქვან, რომ აი ჩვენი გამოკითხვით ეს იყო 90% და ეხლა ასე ვთქვათ ხალხს მოუწოდონ, ну ხალხს რა მათ გარკვეულ ამოფრჩევლებს, რამდენიც არ უნდა იყოს ისინი. მოუწოდონ ასე ვთქვათ მათი ხმების დაცვისკენ, რომელიც ბუნებაში არ არსებობს. სწორედ ამას დაკავშირებით მინდა და მეკითხა გიორგი, დღეს ჩვენ იგივე შეკითხვა დავუსვით ბიძინა ივანიშვილს, ხომ არ არის ვთქვათ ერთგვარი საკონტროლო ციფრები ეს, რითაც იხელმძღვანელებენ არჩევნებზე? და ბიძინა ივანიშვილის პასუხი იყო ზუსტად ესეთი, რაზეც ახლა საუბრობდით, რომ ის ზუსტად ამ შედეგს დაახლოებით, ამ შედეგს ელოდება არჩევნებზე და შესაძლებელია თუ ეს შედეგი არ იქნა, ღიად გაცხადდეს, რომ არჩევნები იქნა გაყალბებული. ანუ ეს ერთგვარი პრევენცია. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს შესაძლებელია მიჩნეულ იქნას გარკვეულწილად ერთგვარ პრევენციად, რადგან ასეთ ტიპის ნაბიჯებს ხანდახან მიმართავენ ხოლმე, თუმცა მე არ ვთვლი, რომ ასეთი ტიპის, ხოთ პირდაპირ დავარქოთ, გარკვეული ტიპის დაგეგმილ პროვოკაციას შესაძლოა ქართული ამომრჩეველი აყოს, თქვათ ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში რომ ვისაუბროთ, ეხლა ეს 90% ინდიანთ არარეალური ციფრია. ცოტა რეალური რაღაც მაინც ეთქვა რეალობასთან მიახლოებული, შეიძლება კიდევ ვიღაცას დაეჯერებინა და ამ ხრივ როცა ამ ხელა ციფრს ასახელებს, ეს არის წარმოუდგენელი, მაგრამ თავად ის რომ თქვათ განზრახვა შეიძლება არსებობდეს, ეს არის თავარი პრობლემა, რომ თქვათ ეს იყოს საბაბი გამართლების. შესაძლოა თქვა, ეს იყოს მომავალი დამარცხების ერთგვარი გამართლება, ამასთან დაკავშირებით და შემდგომ იყოს თქვა მოწოდება რაღაც ხალხის ქუჩებში გამოსასვლელად. ეს არის ამ შემთხვევაში მთავარი პრობლემა, რომელიც კი შეიძლება არსებობდეს და ძალიან ცუდია თქვა ამ შემთხვევაში, თუ მათ მიერ შექმნილ აბსურდს თვითონვე დაიჯერებენ. ეს ძალიან ცუდი იქნება ამ შემთხვევაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მანამდე დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი სხვა ავტორიტეტული ორგანიზაცია ჩაატარებს სხვა ტიპის კვლევებს და მოსახლეობა მიიღებს გაცილებით უფრო რეალურ სურათს და დარწმუნებული ვარ, სოციოლოგიურ კვლევებში დადებული რეალური სურათი იქნება დაემთხვევა კიდეც საბოლოო ჯამში არჩევნების შედეგებს და შესაბამისად არ იქნება საბაბი შემდგომი პროვოკაციების. ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ასე იყოს. თუმცა ცდელობები იქნება ნამდვილად, ამის თქმა წინასწარ შეიძლება ყველა დონეზე ეს ჩანს. მადლობთ გიორგი საინტერესო მოსაზრებებისთვის. გიორგი აბაშიშვილი იყო დღის ამბების სტუმარი, ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. რამდენი ოცნება აქვს ბიძინა ივანიშვილს დასანგრევი მშვიდობის ხიდი და დასაბრუნებელი საბჭოთა საქართველო? რას ფიქრობენ რეპრესირებულები კომუნისტური წარსულის დაბრუნებაზე, საქართველოს უახლესი ისტორიის დაბრუნების უშედეგო მცდელობაზე? რუსუდან ჯიქია მუშაობს. რუსუდან, როგორც ვიცი, მშრალი ხიდის დაბრუნება მოგიწია, საინტერესოა თუ შემორჩა თბილისის ცენტრის წითელი სიმბოლიკა.
წითელი სიმბოლიკა მშალხიძე ნამდვილად მოიძებნება, მაგრამ თუ ძალიან მოინდომებს ნებისმიერი ადამიანი მშალხიძე საბჭოთა მუნდირს ჩაფხუც, მედალიონებს გულსაბნევებს ბარელიეფებსა და სტალინისა და ლენინის ბარელიეფებს, ისევე როგორც ბიუსტებს, მშალხიძე ამ ყველაფერს ერთად დაახლოებით 30 ლარად შეიძლება, თუმცა როგორ გაიზრდება ფასი ამ ნივთების მაშინ თუ ბიძინა ივანიშვილი ჩვენ საბჭოთა საქართველოში დაგვაბრუნებს, ამ კითხვაზე პასუხს ჩვენი მაყურებელი დღის ამბების მთავარ გამოშვებაში ნახავს. თუმცა მანამდე მინდა გითხრა, რომ შალხიძე ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო გასაყიდი ობიექტი აღმოვაჩინეთ, თუმცა სანამ ამ ობიექტზე ვისაუბრებ, მინდა ერთი შეკითხვა დაგისვა. მაგრამ თუ გახსოვს, ბიძინა ივანიშვილმა სამეგრელოში სოფელ ოდიში სტუმრობისას ერთი ძალიან პარადოქსული ფრაზა თქვა, თუ გახსოვს ეს წინადადება. მე დაახლოებით ხვდები რაზეა საუბარი, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს არც ისე პარადოქსულია, იმიტომ რომ როგორც ირკვევა, ეს არის პოლიტიკაში გადაბარგებული ბიზნესმენების ერთგვარი სტილი, რადგან მხოლოდ ბიძინა ივანიშვილმა ოდიში არ ახსენა ფრაზა იაფი ფული, ეს ფრაზა წლების წინ ვანოჩ ხარტიშვილმაც ახსენა, მაშინ როდესაც პოლიტიკაში აპირებდა გადასვლას. როგორ დაუკავშირდებიან ერთმანეთს ვანოჩ ხარტიშვილი და ბიძინა ივანიშვილი, ალბათ პოლიტიკურად ცხელი ზაფხული გვაჩვენებს, თუმცა მანამდე მე მინდა გითხრათ, რომ ლარ ნახევრად მშალხიძე მე შევიძინე 200 მანეთი, ანუ იაფად ფულის ყიდვა ნამდვილად შესაძლებელია, თუმცა ეს ფული აუცილებლად საბჭოური უნდა იყოს. ჩვენ შემთხვევით არ დგავართ ახლა მშვიდობის ხიდზე, ეს ის ხიდია, რომლის დანგრევას ბიძინა ივანიშვილი ნატრობს და ეს ის ქვეყანაა, რომლის საბჭოეთში დაბრუნებასაც ასევე ბიძინა ივანიშვილი ნატრობს და როდესაც საბჭოთა საქართველოს საუბრობდით, ჩვენ ვალდებული ვიყავით, მისულიყავით იმ ადამიანებთან, რომელთა ოჯახის წევრებმა თავიანთ თავზე იწვნიეს, რას ნიშნავს საბჭოთა საქართველო და ჩვენ შეგვიძლია ახლა ამ ადამიანების მონათხრობი მოგასმენინოთ. мама ჩემი საერთოდ მოკეიფე კაცი იყო, მომღერალი კაცი იყო და кейფის შემდეგ რაღაცა რეგეთი кейფის შემდეგ მოდიოდა ღიღინით სოფელში. და ვიღაცა მტრიდან გამოეხმაურა. генაცვალე ხმაში мама ჩემს იმის ზარო პასუხი არაფერი მოვიდა ნასვამი კაცი და დაწოდა დეიზინ. მესამე დღეს მოაკითხეს და წაიყვანეს. დაიკარგა კაცი, ამდენი შვილი, ამდენი შვილი შვილები, ამდენი ვიღაცის ყველაზე და გულდასაწყვეტია უბრალოდ რომ ასეთი კანონი იყო იმ დროს და სამართლის გარჩევა რომ არისო. ვერ ვიცანით. ისეთი უკბილო, უთვალო, ეს თმები დაწნილი უკან შეკრული. მე დედა ისეთივე ლამაზი დამჩა მეხსიერებაში, როგორიც წავით. ხო და ვერ მივეკარე, დედა ვერ დაუძახე. აი ჩვენი ქართველები რო დაძდებინ ივანიშვილს და ფულის გულისთვის, აი ხო ესე ვარ, არ ვიკადრებდი. არაფრით არ ვიკადრებდი. რუსებთან არაფერი საერთო არ მინდა. რეპრესირებული ოჯახების კიდევ რამდენიმე ისტორიას გავაცოცხლებთ ჩვენ დღის ამბების მთავარ გამოშვებაში და ასევე ნახავთ, თუ რა მანძილია ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლიდან იმ საბჭოთა საქართველომდე, რომლის დაბრუნებაც მას სურს და რა შანსები აქვს ბიძინა ივანიშვილს შეიძლება თუ არა გაწითლდეს საქართველო. მადლობა რუსუდან. რუსუდანი აგრძელებს თემაზე მუშაობას, რომელსაც 22 საათიან გამოშვებაში წარმოგიდგენთ. არის თუ არა ბიძინა ივანიშვილი პლაგიატი, კითხვა, რომელიც ოლიგარქში ღიმილს იწვევს, თუმცა სატელევიზიო არქივში შენახული მისი ლოზუნგები, სლოგანები და დაპირებები ერთ-ერთში ემთხვევა ნაციონალური მოძრაობის მიერ უკვე გაცემულ დაპირებებს. ნაციონალური მოძრაობისა და ივანიშვილის გუნდის გადაკვეთის წერტილებსა და უცნაური დამთხოვების ისტორიაზე თორნიკე კოშკაძე მოგიყვებათ. ქართული ოცნების ლიდერს პლაგიატობაზე დასმული კითხვა სიცილის ხასიათზე აყენებს. სამაგიეროდ დაპირებებმა, რომელიც ოლიგარქმა ბოლოთვეების განმავლობაში დაარიგა ღიმილი, საქართველოს მოსახლეობის უმეტესობაში თითქმის მისი გამოჩენის თანავე გამოიწვია. ოლიგარქის დაპირებები, რომელთა ნაწილიც უკვე შესრულებულია, ამომრჩეველმა ხელისუფლებისგან უკვე მოისმინა. ეს პროგრამაც, რაც გამოიმეორეს დღეს და 4-ზე გადაამრავლეს ჩვენი ნათქვამი და პრაქტიკულად ოპოზიციაში წავიდნენ, ცოტა სასაცილოა მათი პროვანდელი პოზიცია. ცხრათვიანი პოლიტიკური მოღვაწეობის მანძილზე გაცემული დაპირებების პლაგიატობაში მეოცნებეები ხელისუფლებას ადანაშაულებენ. ისინი სავარაუდოდ არ ითვალისწინებენ იმ ფაქტს, რომ სოფლის განვითარებისა და საყოველთაო ჯანდაცვის პროექტების განხორციელება მართველმა გუნდმა რამდენიმე წლის წინ დაიწყო, მაშინ როდესაც ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკაში მოსვლა გადაწყვეტილიც კი არ ჰქონდა.
ეს არის პლაგიატი. ოღონდ პირიქით, მთავრობა იპარავს ივანიშვილისგან და საერთოდ ძალიან საინტერესოა, რომ ამ ბოლო დროს მიხეილ სააკაშვილი თავისივე თავის ოპოზიციონერის როლში გვევლინება. ერთი რომ იგი იპარავს ჩვენს პროგრამას, მაგრამ არანაირი შანსი არ აქვს იმისა, რომ მას დაუჯეროს ხალხმა. წინა საარჩევნო დაპირებების გაცემა ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი პარტიის პრეზენტაციაზე დაიწყო. ქართული ოცნების ოლიგარქმა მაშინ პირველად ახსენა საყოველთაო ჯანდაცვა და წელში გამართული სოფელი. ჩვენ კიდებით საქართველოს მოქალაქეებს, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დავაზღოთ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. აბსოლუტურად ყველას ექნება საბაზისო სადაზღვევო პაკეტი და ეს პაკეტი იქნება უფრო ფართო, ვიდრე ხელისუფლება სთავაზობს ყოველ მეორეს. სტრატეგიულ ამოცანას წარმოადგენს უმუშევრობის დონის შემცირება. ქართული ოცნების ლიდერმა დაპირებებს მრავალფეროვნება უკვე აქციებზე მისცა, თუმცა სანამ ბიძინა ივანიშვილი დაპირებებს იძლევა ხელისუფლება წლების წინ ნათქვამი სიტყვების შესრულებაზე თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ზრუნავს. ჩვენ ვასრულებთ ჩვენ დანაპირებს, რომელიც მივეცით ჩვენს მოსახლეობას რეგიონებში, სოფლებში, რომ წელს საქართველოში შემოვიყვანდით ასეულობით დამატებით ტრაქტორს. წელს შემოვიყვანდით გაზაფხულზე ბევრი ტრაქტორი, მაგრამ შემოდგომაზე მთლიანად დავაკომპლექტებთ საქართველოს სოფლის მეურნეობის ტრაქტორებით, ყველგან კეთდება სოფლტექნიკა. არ უნდა დარჩეს არც ერთი ჰექტარი დაუმუშავებელი მიწა საქართველოში. ესეთები თქვენ ყანეებში და შევიტანოთ ყველგან, ა? ეს ხო ტყუილა, ეს ხო საგამოფენო არ არის. ეს არის იმის, რომ თქვენ სახალხო მოვიდეს. ხელი შეეწყობათ გლეხებს თანამედროვე ტექნოლოგიების ათვისებაში. დაფუძნდება კერძო საწარმოები, რომლებიც მომხმარებელს შესთავაზებენ სასოფლო სამეურნეო ინვენტარს, ტრაქტორებს და ყველა საჭირო აღჭურვილობას. ხათ 100 პედაგოგი, 100 ცოცხალი ადამიანი მაგალითი იმისა, რომ საქართველოში არსებობენ 1000 ლარიანი ხელფასის მქონე სკოლის პედაგოგები. იცით რომ რაღაც გარკვეულ საფეხურებს ეგბატება 75 ლარი, 125 ლარი და ასე ნელ-ნელ ადის და შეიძლება ერთბაშთა წავიდეს, ხდება სადაც 1000 ლარი და თუ დანამატებს გავითვალისწინებთ, ჩვენ ყოველ პედაგოგი რომ მეციღებენ 1300, 1500, 1700 ლარს, არ არის ბევრი, მაგრამ ასეთი პედაგოგებიც საქართველოს სკოლებში არსებობს. იმდებით მათ, რომ მიეცემათ გირსეული საქმიანობის შესაძლებლობა, ეკრებათ სათანადო ხელფასი, სოციალური დაცვა და რაც ყველაფერი მთავარია, მათ ვერავინ აღარ გაათავისუფლებს სამსახურიდან პირადი და პოლიტიკური მოტივების გამო. 150 ახალი სამომწყობო შენდება. არსად აღმოსავლეთ ევროპაში ასე შესაძლებელია, ჩვენ ხალხს ჯერ კიდევ ძალიან უჭირს. და მე ეს ყველგან ვიცი, 20%-ზე დაახლოებით 20%-ამდე ჩვენი მოქალაქე ცხოვრობს დღეში ორდოლარს ნაკლებად, ნუ პლუს ამას ემატება სოციალურ დახმარება, რომელიც ჩვენ მას მივეცეთ, მაგრამ პლუს ემატება სადაზღვაო პოლისი. რისაში იხსნება? უბრალოდ აეროპორტის გზაზე ევროპაში ყველაზე დიდი სამედიცინო ცენტრი უბრალოდ შენობა იწყება და ორ წელიწადში დამთავრდება და ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაზე მაგარი კლინიკა ერთ-ერთი ევროპაში გვექნება თქვენგან რამდენიმე კილომეტრ მანძილზე. კლინიკა რო იქნება, თუ ადამიანი ვერ შევიდა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომ ჩვენ ყველა 60 წელზე მეტ ადამიანს ვაზღვევთ ავტომატურად, ეს დაზღვევა დაფარავს ყველაფერს. ყველა ადამიანს უნდა მიუწვდებოდეს ხელი დაზღვევაზე, ყველგან უნდა იყოს საუკეთესო აპარატურა, ყველგან უნდა იყოს საუკეთესო ექიმები, ყველგან უნდა იყოს გამწფარი კონდიციონირებული მოვლილი პალატები და ეს არის ხალხისთვის და არა ვიღაც სხვა ჩამოსული ადამიანებისთვის. სასტუდენტებს გადაეცემოთ უფასო დაზღვევა, ეს ეს ვიღებთ კარც თავისი ფასდაკლებით სტუდენტურ ფარადს და წელს ასევე მიიღებენ ისი სადაზღვევო ფარადს და ყველა სტუდენტი იქნება დაზღვეული. ჩვენი ქვეყნის უკლებლივ ყველა მაცხოვრებელს ექნება სამედიცინო დაზღვევის უფრო ყოველისმოსველი პაკეტი, ვიდრე ხელისუფლების მიერ შემოთავაზებულია. ასის ნაცვლად 150 ახალი საავადმყოფო, რომელთა დიდი ნაწილიც უკვე ამოქმედებულია. თბილისსა და საქართველოს არაერთ რეგიონში განვითარებული ინფრასტრუქტურა, ქვეყნის მასშტაბით მოწესრიგებული წყალმომარაგება, გაზი და ელექტროენერგია. ქვეყანაში ელექტრომომარაგების სისტემის მოწესრიგების შემდეგ კი პრეზიდენტის ინიციატივით კაშხლების მშენებლობა დაიწყო. მიხეილ სააკაშვილის დაპირება, რომ ქვეყანა ენერგოდამოკიდებული აღარ იქნება, სრულდება. ისო საქართველოს არასდროს ჩაბრილდეს, ხელახლა გრძელდება. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაემატა ახალი ხეს, პრაქტიკულად ახალი, რომ ეს ხესი იყო ამის ნახევარიც არ იყო და რეალურად არ მუშაობდა. ერთი ამ ხელახესის შენდება ქვედა მდინარეზე და ეს არის ჩვენი პროგრამა ცირე ხესების, ჩვენ ვაშენებთ არა მარტო დიდ ხესებს, არამედ ცირეს. ნახეთ, აი ნახეთ, აი ეს დაკოჟრილი ხელის გაკეთებულია.
ეს ყველაფერი. რამაზი და ჩვენ კაბინეტებს ხედავთ, რომ რამაზი მეორს დარბის, მაგრამ აი ამ ხელით კეთდება, აი ეს ხელია ყველაფერი. ენგურ ჰესის შემდეგ საქართველოს ტერიტორიაზე არასოდეს არაშენებულა ამ სიმძლავრის ჰესი. დამოუკიდებელ საქართველოში ამ სიმძლავრის ჰესზე ოცნებობაც კი წარმოუდგენელი იყო, ოცნებაც კი წარმოუდგენელი იყო სულ რაღაც 4-5 წლის წინ. ბიძინა ივანიშვილს პლაგიატობა სავარაუდოდ კოალიციაში შემავალი ერთ-ერთი სუბიექტის ლიდერმა ასწავლა. მილიარდერმა ერთხელ არ დამალა, რომ კახა შარდავამ მას მასტერკლასი ჩაუტარა. იმ სიტყვების გათვალისწინებით, რომელიც შარდავამ ივანიშვილის თანდასწრებით თქვა, ალბათ წნელი მისახვედრი არ არის თუ რა ითვისა ყველაზე კარგად პირველი ფორუმელისგან პირველმა მეოცნებემ. სალამა ზურაბიშვილი, ბიძინა ივანიშვილთან შესახვედრად თბილისში ჩამოვიდა გავრცელებული ინფორმაციით, ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნების სახელით მაჟორიტარ კანდიდატად იყრის კენს. ბეჭდური მედია იტყობინება, რომ საქართველოს გზის ლიდერი საკუთარ გეგმებზე რამდენიმე დღეში ისაუბრებს. ქართულ ოცნებაში ზურაბიშვილთან კონსულტაციის ფაქტს ადასტურებენ. მე პირადად ამდიჯერმე გამოვთქვი ქალბატონის სალამის მიმართ ჩემი სიმპათიები და დღესაც შემიძლია გავიმეორო, რომ ამ ქალბატონს აქვს ძალიან საინტერესო წარსული მათ რიცხვში ის, რაც ჩვენს ხელისუფლებაში, ის ნაწილი, რაც მან ჩვენ ხელისუფლებაში მოღვაწეობის დროს გაჩვენა, ის გახლავთ ძალიან პრინციპული ქალბატონი, რაც ჭირდება დღემდე ჩვენს პოლიტიკას. ამიტომ მე არ გამოვრიცხავ უახლოეს დღეებში შეხვედრაც მოახერხო და რამე განვითარებაც მოხდეს. ბიძინა ივანიშვილმა დღეს ახალგაზრდული მოძრაობის განვითარების პროგრამაზე ახალგაზრდა მეოცნებეებთან ისაუბრა ოლიგარქმა. ახალთაობას ნიჰილისტები და კონფორმისტები უწოდა და ხელისუფლება ახალგაზრდების პოლიტიკიდან ჩამოშორებაში დაადანაშაულა. ოლიგარქი მანდატურის ინსტიტუტსაც შეეხო და აღნიშნა, რომ მანდატურების საშუალებით ხელისუფლება ბავშვებზე ფსიქიკურ ძალადობას ახდენს. კონფერენციაზე დღეს ის პრიორიტეტებიც განიხილეს, რომლებიც ოლიგარქის მოსაზრებით ახალგაზრდული მოძრაობის განვითარებას შეუწყობს ხელს. ყველაზე დიდი ნიჰილიზმი, რაც იგრძნობოდა საზოგადოებაში და ნიჰილიზმი დავარქოთ ამას თუ კომფორტიზმი, ვთქვათ ორი შეიძლება დაავადება იყოს სხვადასხვა ტიპის, ეს იგრძნობოდა ყველაზე მეტად და ყველაზე მწვავედ ახალგაზრდებში და იქიდან მოყოლებული მე ძალიან დაჟინებით ვადევნებ თვალყურს, რომ იცვლება და როგორ იცვლება და მოგახსენებთ, რომ ძალიან ძიმეთ იცვლება მდგომარეობა, საუბედუროდ ვერც მე, ვერც ჩვენმა გუნდმა ვერ მოახერხეთ დღესდღეობით, რომ ეს სიტუაცია გადაგვეთ ახლა. ეს არ არის შემთხვევითი, რომ ახალგაზრდობა გამოთიშულია დღეს რეალურად ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრებიდან და არა მარტო ახალგაზრდობა. ქართო ჯგუფის უცხოელი აქციონერების ადვოკატები ქართო ჯგუფის ქონებაზე ყადაღის მოხსნას ითხოვენ საგანგებო პრესკონფერენციაზე. გახდა ცნობილი, რომ ქართო ჯგუფს სულ 16 აქციონერი ყავს, რომელთაგან 14 უცხოელია. ადვოკატების მტკიცებით ბიძინა ივანიშვილი ქართო ჯგუფის აქციონერი აღარ არის. ოფშორულ ზონებში დარეგისტრირებული კომპანიების ადვოკატები შესაბამის უცხოელებს მოუწოდებენ ქართო 100%-იანი წილი აუქციონიდან მოხსნან. ახო ჯგუფის უცხოელმა აქციონერებმა დაიწყეს სამართლებრივი პროცედურები საქართველოში. კერძოდ, გასული კვირის ბოლოს სასამართლოში შევიდა 5 აქციონერის სარჩელი, რომლითაც ისინი ითხოვენ მათი კუთვნილი აქციების ადაპისაგან გათავისუფლებას. ჩვენ საქართველოში გამოგზავნა სააქციო საზოგადოება ქართო ჯგუფის აუქციონერებმა, უცხოური კომპანიის დირექტორებმა. რადგან შევიტყვეთ შემაშფოთებელი ამბავი იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლება აპირებს 2012 წლის 10 ივლის აუქციონზე გაყიდოს სააქციო საზოგადოება ქართო ჯგუფის 100% აქციები. აქციების აუქციონზე გაყიდვის მიზეზი გამხდარა საქართველოს ხელისუფლების მიერ ბიძინა ივანიშვილისთვის გარკვეული თანხის ჯარიმის სახით დაკისრება, რომლის დაფარვის მიზნითაც უნდა ჩატარდეს აუქციონი. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა დღეს თანამშრომლებს საკადრო ცვლილებები გააცნო. დიმიტრი შაშკინმა მათ ახალი მოადგილეები და დეპარტამენტების ხელმძღვანელები წარუდგინა. მინისტრის პირველ მოადგილე დაკაკი სეფერთელაძე დანიშნეს, რომელიც მანამდე განათლების მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა. ასევე მინისტრის მოადგილედ დაინიშნა დავით ახალაიაც, რომელსაც მანამდე შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ხელმძღვანელის პოსტი ეკავა. დიმიტრი შაშკინმა მინისტრის მოადგილეება დავით ნარდაია და მაია სიფრაშვილი წარადგინა. რუსეთში წყალდიდობის მსხვერპლი იზრდება და შესაბამისი უწყებებიც რადიკალურად განსხვავებულ განცხადებებს აკეთებენ. რა მოხდა სინამდვილეში სტიქიის ზონაში და რა კავშირშია 200-მდე ადამიანის გარდაცვალებასთან? ვლადიმერ პუტინი.
დამანგრეველი მიწისძვრის შედეგად ყირიმის ოლქის მერი თანამდებობიდან გაათავისუფლეს. სტიქიის დროს დაღუპული 171 ადამიანიდან 159 სწორედ ამ რეგიონიდანაა. გადაწყვეტილება მერის მოხსნის შესახებ კრასნოდარის გუბერნატორმა ალექსანდრ ტკაჩევმა მიიღო, რომელიც ჯერჯერობით თანამდებობას ინარჩუნებს. რუსეთის პრეზიდენტმა ქვეყანაში შექმნილი ვითარების გამო საგანგებო მთავრობის ხდომა მოიწვია. მთავრობა დაღუპულ და დაზარალებულ ოჯახებს ფინანსურად დაეხმარება. ამ ოჯახებს მხარდაჭერა სჭირდებათ, რადგან ისინი ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. მათ დახმარება სასწრაფოდ საჭიროებათ. კვირის ბოლოს მომახსენეთ, როგორი ვითარება იქნება. რუსეთში საყოველთაო გლოვის დღეა. ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე დაშვებულია დროშები. სახელმწიფო ტელეარხები გასართო პროგრამებს არ უჩვენებენ. ბოლო ინფორმაციით, ყუბანში მომხდარი წყალდიდობის შედეგად 171 ადამიანი დაიღუპა. 20 გარდაცვლილი ამ დრომდე არ არის იდენტიფიცირებული. უბანის არსებობის ისტორიაში ეს ყველაზე მძიმე და დამანგრეველი წყალდიდობაა. ადიდებული წყალი გელენჩს, ნოვოროსიისკსა და კრიმსკს დაატყდა თავს. ყველაზე მეტი მსხვერპლი კრიმსკის რაიონშია. კრასნოდარის მთავრობის განცხადებით, წყალდიდობის შედეგად 26,000 ადამიანი დაზარალდა. დაზიანებულია ენერგო, გაზისა და წყალმომარაგების სისტემები, ასევე საავტომობილო გზები და რკინიგზა. უბანში 640 სახლია დანგრეული. უსახლკაროდ დარჩა 3,300 ადამიანი. წყალი აი ამ სიმაღლეზე იყო, ძლივს გამოვათრიეთ ჩემი ქმარი, რომ არა მეზობლები ალბათ დავიღუპებით. ძალიან დავიბენით, წყალი ისეთი სისწრაფით მოდიოდა, ძლივს გავასწარით. ჩემს პატარა შვილიშვილს ხელი დავავლე და ისე გავიქეცი. რუსულ მედიაში რამდენიმე დღე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ამ ტრაგედიის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო. ინტერნეტ გამოცემები კი წერენ, რომ საგანგებო სიტუაციებისა და სპეციალური შეტყობინების სამსახურებს ადეკვატურად რომ ემუშავათ, შესაძლოა მსხვერპლის რაოდენობა გაცილებით მცირე ყოფილიყო. დაზარალებულების თქმით, რამდენიმე დღე გადაუღებლად წვიმდა, მაგრამ მოსალოდნელი საფრთხის შესახებ ისინი არავინ გააფრთხილა. მოსალოდნელი სტიქიის შესახებ მათ წინასწარი ცოდნენ. წყალდიდობის შესახებ ჩვენ არავინ გაგვაფრთხილა და არც გამაფრთხილებელი სიგნალები ისმოდა. იმის დამადასტურებელ ფაქტად, რომ მთავრობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ იცოდა, იმას ასახელებენ, რომ წყალდიდობის დაწყებამდე გაზი და ელექტროობა სპეციალურად გამორთეს. არსებობს კიდევ ერთი ვერსია: ნებერჟავის წყალსაცავიდან წყალი გაუშვეს და ამზით დაპორისგან საკურორტო ქალაქი ნოვოროსიისკი გადაარჩინეს, სადაც პუტინი რამდენიმე აგარაკს ფლობს. სტიქიის დროს აქ სპეციალური სიგნალი ჩართულა. როგორც გადარჩენილი თვითმხილველები აცხადებენ, საგანგაშო სიგნალი მხოლოდ სტიქიის დროს ამუშავდა და მისი ხმა უმრავლესობას არც კი გაუგია. ზოგიერთი ადამიანი ღამით ისე დაიღუპა, გაღვიძებაც ვერ მოასწრო. წყალმა ყველაფერი 30 წუთში დატბორა. წყალი ძალიან სწრაფად მოდიოდა, ძალიან ძლიერი ხმაური იყო, დახმარება არსაიდან ჩანდა. არავინ მოგშველებია გარდა სახლის სახურავზე მსხდარი მეზობლებისა, რომლებიც ზემოდან გვიყვიროდნენ. აღნიშნულ ბრალდებებს უსაფუძველს უწოდებს კრასნოდარის რეგიონის გუბერნატორი ალექსანდრ ტკაჩევი. მისი თქმით, წყალდიდობა სრულიად მოულოდნელად მოხდა და მისი თავიდან აცილება შეუძლებელი იყო. თუმცა საწინააღმდეგო განცხადებას ავრცელებს ამავე რეგიონის საგანგებო სიტუაციათა სამინისტრო. სამინისტროს ცნობით, მოსალოდნელი სტიქიის შესახებ მოსახლეობის წინასწარ გაფრთხილება იმ მიზეზით არ მოხერხდა, რომ შეტყობინების სპეციალურმა სამსახურმა სათანადოდ ვერ იმუშავა. სხვადასხვა სამსახურების ხელმძღვანელების მხრიდან კი შეცდომები იყო დაშვებული. ტრაგედიასთან დაკავშირებით რუსეთის საგამოძიებო კომიტეტმა კრასნოდარის რაიონში გაუფრთხილებლობით ადამიანთა სიკვდილის გამო საქმე უკვე აღძრა. პირებს, რომელთა ბრალეულობაც გამოიკვეთება, ფუძლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. კრასნოდარის რეგიონის სტიქიის ახალ შემოტევას ჯერ კიდევ ველოდება. სინოპტიკოსების განცხადებით, მთიან რეგიონებს შესაძლოა თავ ძლიერი წვიმა, სეტყვასთან და ჭექა-ქუხილთან ერთად დაატყდეს. მოსალოდნელია ასევე ძლიერი ქარიც. ამ რეგიონებში ბევრი მდინარე მოედინება, რომლებიც შესაძლოა კალაპოტიდან გადმოვიდნენ და მიმდებარე ტერიტორიები დატბორონ. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოს შესახებ რეზოლუცია ხმათა უმრავლესობით დაამტკიცა. რეზოლუციაში აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონები ოკუპირებულ ტერიტორიებად არის მოხსენიებული. რეზოლუციის ავტორი პოლონელი დეპუტატი მიხეილ შერბა აცხადებს, რომ ეს ეუთოს საპარლამენტო ასამბლეისთვის ისტორიული მომენტია, რადგან ტერმინი ოკუპაცია ეუთოს დონეზე მიღებულ დოკუმენტში პირველად ჩაიწერა.
უთამოუწოდებს რუსეთს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მონიტორები დაუშვას და დევნილების ღირსეული და უსაფრთხო დაბრუნება უზრუნველყოს. დოკუმენტში ასევე საუბარია საქართველოში დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებზეც, რომელსაც ეუთო საპარლამენტო ასამბლეა დამკვირვებლებს გამოგზავნის. მონაკოს სესიაზევე გადაწყდა, რომ ეუთო საპარლამენტო ასამბლეის ახალი თავმჯდომარე იტალიელი რიკარდო მილიორია. ერთ-ერთი ვიცე-პრეზიდენტის პოსტს კი საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიგი წერეთელი 2015 წლამდე დაიკავებს. საქართველოში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით რეზოლუცია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია მიმდინარე სესიაზე. მისი შექმნის მიზანი იყო ხაზი გაგვესვა საქართველოში მიმდინარე დემოკრატიზაციის პროცესისთვის. ასევე გვინდოდა შეგვეფასებინა ქვეყანაში არსებული მდგომარეობა მოახლოებულ არჩევნებამდე. მხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და მიგვაჩნია, რომ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება ბოლომდე არ არის შესრულებული. მე ვენდობი ქართველი ხალხის არჩევანს, დარწმუნებული ვარ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები ჩატარდება. უფრო მეტად მაღელვებს რუსების მხრიდან შემდგომი დაშინების მცდელობები. ამიტომ ვცდილობ გავაკეთო ყველაფერი, რათა დავრწმუნდე, რომ საქართველოს აქვს თავდაცვითი იარაღი. საქართველოს აქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა, წარმოიდგინეთ 56 ქვეყნის დელეგაცია არის და მხოლოდ ერთმა ქვეყანამ მისცა წინააღმდეგი რეზოლუცია და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუცია, იმიტომ რომ აქ არის საუბარი ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ომის შედეგების აღმოფხვრაზე. ძირითადი პუნქტები, რომელიც ყოველთვის აღიზიანებთ ჩვენს რუს კოლეგებს, ეს არის დამოუკიდებლობა, ეს არის ოკუპაცია, ის რეალობა, რაც პრინციპში არსებობს და ყველანაირად ცდილობენ ახსნა, რომ ესე იგი ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი, ეს არის დამოუკიდებელი ქვეყნები. სახელმწიფო პროგრამა და 1000 ლარიანი ვაუჩერის დეტალები დღეს პრემიერ-მინისტრმა თბილისის ერთ-ერთ გარეუბანში სტუმრობისას მოსახლეობას გააცნოვა. ნომერების შუმა მოსახლეობისგან პროექტის დასახვეწად ახალი ინიციატივები მოისმინა და შემოთავაზებული კონკრეტული შენიშვნები ჩაინიშნა. პროექტი მომავალი წლიდან ამოქმედდება, მანამდე კი პრემიერი ამ ინიციატივას მოსახლეობასთან ერთად განიხილავს და მათ მოსაზრებებს გაითვალისწინებს. მე მინდა უბრალოდ ცოტა განვიხილოთ თქვენთან ერთად ჩვენი პროგრამა, იცით, გამოვაცხადეთ. და მის ერთ-ერთ ელემენტზე მინდა ვისაუბრო. ჩვენ აი სისტემატიურად, ჩვენი მთავრობა, რაც ხელისუფლებაში ვართ, სისტემატიურად სხვადასხვა პრობლემები რო იქნებოდა, ვაუჩერებს ვარიგებდით. იყო დიზელის ვაუჩერი, სასურსათო ვაუჩერი, დენის ვაუჩერი, რა ვიცი, სასუქები დავარიგეთ, დიზელი დავარიგეთ. და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს რო სახელმწიფო მარ გადაწყვეტოს და ჩვენ არ გადავწყვეტოთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ყოველდღიურად რა პრობლემაა ადამიანს, რა პრობლემა უჩდება. ასე ვთქვათ, რა ამოცანები უდგას ამა თუ იმ მომენტში ოჯახს, რომ გამოუცეთ 4-წლიანი, 1000-ლარიანი ვაუჩერი, რომ ადამიანს ოჯახში ჰქონდეს ეს ფურცელი, იქნება თუ შეიძლება ეს ბარათი იყოს სპეციალური, რომელთაც შეგვიძლია ბარათზე, ასე ვთქვათ, ფული იდება, რომელთაც შეგვიძლია გარკვეული მოსახურება შეიძინოს. მაგალითად, ჩვენ თქვით, რომ დენი ვთქვათ, გაზის სხვა კომუნალური გადასახადები, ვთქვათ, ბავშვები რო სკოლაში მიდიან ხოლმე 1 სექტემბერს, ვთქვათ, 15 სექტემბერს ან 20 სექტემბერს, ეხლა სხვადასხვა დღეებია ყველა სკოლა თვითონ. შეგვიძლია ვთქვათ, სოფელში თუ ცხოვრობს კაცი, სასუქი, ტრაქტორი და ასე შემდეგ. თავი თუ რამე ისეთი რამე არსებობს, რაც მათ ჩავამატოთ აქ, აი ვთქვათ, ვთქვათ, მედიკამენტები, ხო, ვთქვათ, ვიღაცას დაზღვევა აქვს, ვიღაცას დაზღვევა არა აქვს. ივანე მერაბიშვილი, დღეს არა მხოლოდ მოსახლეობას ხვდებოდა საქართველოსა და მოლდავეთის მთავრობებს შორის მოქალაქეთა უვიზო მიმოსვლის შესახებ შეთანხმებაც გაფორმდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრობის რანგში პირველი ოფიციალური შეხვედრისას ივანე მერაბიშვილმა მოლდაველ კოლეგასთან ხელი ორი ქვეყნის ჯანდაცვის უწყებებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმსაც მოაწერა. ვლადიმერ ფილატის ვიზიტი საქართველოში დღეს დაიწყო საქართველოს მთავრობის მეთაურმა მოლდავეთის პრემიერ-მინისტრის გაფორმების ეკონომიკური ზონაც დაათვალიერებინა. ჩვენი სტუმრები დელეგაციაში შედის რამდენიმე მინისტრი, მათ შორის არის ტრანსპორტის და ინფრასტრუქტურის მინისტრი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ იმ საკითხებზე და იმ რეფორმებზე, რომელიც საქართველოსში ჩვენ გამოხორციელეთ. აბსოლუტურად ყველა რეფორმით, ყველა მიმართულებით ჩვენი კოლეგები დაინტერესდნენ და ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით, რომ ანალოგიური რეფორმები თავიანთ ქვეყანაში ჩაატარონ. გავაცანით მომსახურება ერთი ფანჯრის პრინციპით, რომ ტვირთი ფორმდება დაახლოებით 15 წუთში. და ასევე ის ფაქტი, რომ დღეს ოფიცერი არ წყვეტს დაათვალიეროს თუ არა ტვირთი. ეს ყველაფერი ხდება ავტომატურად, მაქსიმალურად ტრანსპარანტულად და მოკლე დროში.
Moldaveti საქართველოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური, სავაჭრო და ეკონომიკური პარტნიორიც იქნება ალ ქვეყანაშორის თანამშრომლობა ბევრ სხვა სფეროსთან ერთად. საგადასახადო და საბაჟო კუთხით პარტნიორობასაც მოიცავს. თბილისის მერიოთში დღესვე ხელი მოეწერა შეთანხმებას საბაჟო სფეროში ადმინისტრაციული ურთიერთდახმარების შეთანხმებასაც. ხელშეკრულებას ხელი საქართველოს ფინანსთა და მოლდავეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა მოაწერეს. ხელშეკრულება ალ ქვეყანაშორის სავაჭრო ურთიერთობების გამარტივებასა და საქონლის თავისუფალ გადაადგილებას შეუწყობს ხელს. ეს ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია მოლდოვასთვის. საქართველოსთან დიდი ხანია მჭიდრო ურთიერთობები გვაქვს. ორივე მხარეს თანამშრომლობის გაღრმავება სურს. ჩვენს მიერ გაფორმებული ხელშეკრულება ამას ხელს შეუწყობს. მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, შეგდეთ ეს ერთ-ერთი საკვანძო ხელშეკრულება. ხაზგასმის აღნიშნა ის, რომ ის რეფორმები, რომელიც ხორციელდება საქართველოში, არის სამაგალითო, მრავალი ქვეყნისთვის, მათ შორის მოლდოვისთვის. ახლა კი ტურისტული სეზონი ბათუმში რაგელით მაშინ თუ თქვენ საქართველოს თეთრ ქალაქში დასვენება გადაწყვეტეთ. შავი ზღვის სანაპირო, საუკეთესო სასტუმროები და ახალი ბარ-რესტორნები ბათუმში ყველაფერია იმისთვის, რომ დატვირთული წლის შემდეგ შვებულება სურვილის მიხედვით გაატაროთ. მოცეკვავე შადრევნები ღამის ქალაქი და დელფინების ცხელი შოუ ტურისტებს ბათუმში ბევრი საინტერესო რამე ელოდებათ. ახალი სასტუმროები, ბარები, რესტორნები, გასართობი ცენტრები და სპეციალური სათამაშო სკვერები ბავშვებისთვის. დამსვენებელს განახლებული ბათუმი უკვე მასპინძლობს. უკვე დამსვენებლებით ივსება. დაახლოებით ერთ თვეში აქ ტურისტების დიდ ნაკაცელოდებიან. განსაკუთრებული მზადებაა ქალაქში არსებულ სასტუმროებში. ბათუმის სასტუმროებში განთავსებული ნომრები ყველა გემოვნების ადამიანზეა გათვლილი. ჩვენი სასტუმრო სტუმრეს თავაზობს 5 ვარსკვლავიან მომსახურებას, 178 ოთახს არაჩვეულებრივი დიზაინით და ხედებით. ასევე მოგეხსენებით, რომ ჩვენთან არის ფრანგული ბრენდი ანე სიმონეს სპა ცენტრი და არაჩვეულებრივი ბარ-რესტორნები. საკმაოდ დატვირთული გოქცილი ზაფხული, უკვე გოქს ჩავშნები და ძირითადად, როგორც უკვე აღნიშნე, რუსულენოვანი სტუმრები გსტუმრობენ. თუმცა ასევე არის სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი, ვთქვათ ირანი, თურქეთი და ასევე ამერიკის შეერთებული შტატები. რაც მაისის თვიდან უკვე სრული დატვირთვით მუშაობს. ძალიან ბევრი ტურისტი ყავს რუსეთიდან, უკრაინიდან და ასევე თურქეთიდან. გასულ წელთან შედარებით ნამდვილად მომატებულია ტურისტების რაოდენობა. ხალხმრავლობა და ზარები არ წყდება ბათუმში არსებულ ტურისტულ კომპანიებში. ტურისტების მოთხოვნების და საკმაყოფილებლად ტუროპერატორებმა მზადება ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ დაიწყეს. ტურისტულ კომპანიებში აცხადებენ, რომ შარშანდელისგან განსხვავებით წელს ტურისტების რაოდენობა 51%-ით გაიზარდა. პროექტი ნაკადი გაიზარდა 51%-ით შარშანდელთან განსხვავებით. პოპულარიზაციას უწევთ ისეთ მუნიციპალიტეტებს, როგორიცაა ახალგაზრდობის მუნიციპალიტეტი, ქობულეთის მუნიციპალიტეტი და ყველა ტურისტი საკმაოდ კმაყოფილი რჩება აჭარაში ჩამოსვლით და ვიმედოვნებ, რომ ეს რიცხვი კიდევ უფრო გაიზრდება წლის ბოლომდე. განსაკუთრებით ბევრი ტურისტი ჩამოდის შარშანდელთან შედარებით რუსეთიდან, ევროკავშირის ქვეყნებიდან, ასევე ჩვენი ძველი პარტნიორი ქვეყნებიდან, როგორიც არის სომხეთი, თურქეთი და აზერბაიჯანი. მას თავაზობთ ჩვენს ტურისტებს, ეს შეიცნა, შეიგრძნო საქართველო, ჩვენი სტუმართ მასპინძლობა, დააგემოვნონ ქართული კერძები და ჩვენ კულტურას გაეცნონ. მაშინ, როდესაც ბათუმში მზია მოდის, პლაჟი ხალხით ივსება. ბულვარში არსებული სპეციალური ბარები ამ დროს ტურისტებისთვის განსაკუთრებულ კომფორტს გმის. ტურისტების უმრავლესობა აცხადებს, რომ მათთვის საზღვაო კურორტებიდან ყველაზე მისაღები ბათუმია. მოწონთ ზღვა, ქალაქი და განსაკუთრებულად გამორჩეული არქიტექტურული ნაგებობები.
Ძალიან მაგარი ქვეყანა გაქვთ, ულამაზესი შენობებია. აი მაგალითად ეს ჩემს უკან. ძალიან მომეწონა და იმედი მაქვს მომავალ წელსაც ჩამოვალ. ყველაზე მეტად მომწონს სანაპირო, ბულვარი ლამაზადაა გაკეთებული, რომ არაფერი თქვა შენობებზე. საქართველოზე ბევრი მსმენია, მაგრამ აქ პირველად ვარ და ნანახმა გადააჭარბა ყველგან მოლოდინს. ზოგიერთ მათგანს ისე მოეწონა საქართველო, რომ აქ საცხოვრებლად დარჩენა გადაწყვიტა. ეს წყვილი რუსეთიდანაა. ამბობენ, რომ ბათუმში უკვე ნახევარი წელია ცხოვრობენ. იმიტომ რომ აქ დემოკრატია, აქ არის საოცარი კლიმატი, აქ არიან ძალიან სტუმართმოყვარე ადამიანები. მოსკოვიდან, მაგრამ ნახევარი წელია უკვე აქ ცხოვრობ, ოჯახთან ერთად და ძალიან ბედნიერი ვარ. განსაკუთრებული მასპინძლები აქ დელფინები არიან. ბათუმის დელფინარიუმი სტუმრებს საოცარი შოუ და ზღვის ბინადრების მიერ შესრულებული საოცარი ცეკვების ხილვაელი. საოცარი იყო, აღფრთოვანებულები ვართ, ვერ მალავთ ემოციებს, მე და შეიმე უღლე შოკში ვართ ახლა. ყველას ვინც ბათუმში იქნება, რომ ამ შოუს უნახავს. გვერდი არა უარო, უბრალოდ 15 ივლისიდან ბათუმის დელფინარიუმი სტუმრებს შესთავაზებს განახლებულ შოუს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს იქნება უფრო შთამბეჭდავი, უფრო დასამახსოვრებელი, უფრო ინტერაქტიული, ანუ მაყურებელიც იქნება ჩართული შოუს ცვლილებაში. მაშინ, როდესაც მზე ჩადის, ყველაფერი იცვლება. ყველა პლაჟიდან ბულვარზე ინაცვლებს, სადაც ნამდვილი სანახაობა იწყება. მოცეკვავე შადრევნები დამსვენებლებს ყოველდღე ახალ პროგრამას და წყლის ცეცხლოვან ცეკვას თავაზობენ. წყალი კლასიკურ მუსიკას მოძრაობას უწყობს და ირგვლივ ყველა და ყველაფერი ჩუნდება. ეს საოცარი სანახაობაა. 4 დღეა ჩამოვედი და ყოველ ღამეს მოდივარ რათა ვნახოთ, როგორ ცეკვავს წყალი და მუსიკა ერთად. ულამაზესი ქვეყანაა საქართველო. განსაკუთრებულია ბათუმი. ყვარს ბათუმი. შადრევნებთან ერთად ყოველ ღამე ახალ სიცოცხლეს შენობები, მოედნები და სკვერები ძიძენენ. თეთრი ქალაქი ღამით ყველაზე ფერადი ხდება. ასე რომ მათ, ვისაც შეუბულება ჯერ არ დაგიგეგმავთ, შეგიძლიათ ბევრი არ იფიქროთ და გეზი ბათუმისკენ აიღოთ. შავი ზღვის სანაპიროს ყველაზე ცხელი კურორტი თქვენს მოლოდინშია. ტრადიციულად შაბათს რეალ ტივის ღამის ეთერი რესლინგის მძაფრორთა ბრძოლებს ეთმობა. ჩემი კოლეგები გიორგი გულუბანი და ლევან კოღუაშვილი ამჟამად სწორედ ახალი გადაცემის გახმოვანებაზე მუშაობენ და ახლა სწორედ მათგან შევიტყობ, თუ რის ხილვა შევძლებთ დღეს ღამის ეთერში. მოგესალმებით. როგორც წესი, რესლინგის მოყვარულებს ყოველ საღამოს, ყოველ შაბათ საღამოს გამორჩეულდა განსაკუთრებული სანახაობა ელით და დღევანდელი სანახაობა არ იქნება გამონაკლისი, იქნება მართლაც საინტერესო დაძაბული ორთაბრძოლები. მე მინდა გამოვარჩიო კოუბოი ჯეიმსის მონაწილეობით მიმდინარე შეხვედრა, რომელსაც ის გამართავს სამოა ჯოს წინააღმდეგ. მართლაც მძაფრი დაპირისპირება მოსალოდნელი. ასევე მინდა გამოვარჩიო AJ Styles-ის დაპირისპირება მაგნუსთან, გარდამავალი უპირატესობით მიმდინარე ბრძოლა და საინტერესო ფინალი. ასევე მე მინდა აღვნიშნო, რომ ერთმანეთს დაუპირისპირდება ორი აკრობატი ილეთებით გამორჩეული მებრძოლი, ესენი არიან RVD და ჯეფ ჰარდი. ასე რომ მართლაც განსაკუთრებული და განსხვავებული ბრძოლა იქნება ესეც და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან საინტერესო ბრძოლა გოგონებს შორის მოსალოდნელი ტარა დაუპირისპირდება ფრესლინგის დებიუტანტს, ერთ-ერთ დებიუტანტს ტეილორს და ძალიან ძიმე ბრძოლის გადატანა მოუწევს. ასევე ბრუკ ჰოგანი, ქალთა შეხვედრების მენეჯერი, შეარჩევს მეტოქეს მოქმედი ჩემპიონის ბრუკ ტერსმაკერისთვის, რათა ბრუკ ტერსმაკერს საჩემპიონო ხანგრძლივობა შეუმცირდეს და ჩამოერთვას საჩემპიონო კამარი. თუმცა რამდენად მოახერხებს ბრუკ ჰოგანის მიერ შერჩეული მებრძოლი ამის გაკეთებას და იმ დანარჩენ ყველაფერს, რაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ამას ყველაფერს ნახავთ თავარი გამოშვების დასრულების შემდეგ. ასე რომ დაელოდეთ რესლინგის მოყვარულებს მართლაც კიდევ ერთი გამორჩეული და საინტერესო საღამოელით.